თბილისის რვა რაიონში ქრისტიანო-დემოკრატიული მოძრაობის მაჟორიტარობის კანდიდატების ვინაობა უკვე ცნობილია ისანში, კენჩსიყლის ლევან ვეფხვაძე, სამგორში მაგდა ანიკაშვილი, გლდანში ინგა გრიგოლიანა, ნაძალადევში ჯაბა სამუშია, ქზანიში ზაზა გაბუნია, მთაწმინდაზე ფერია ანთია, ვაკეში ნინო გურიელი, ჩუღურეთში კახა ბასილაია. რაც შეეხება საბურთალოსა და დიდუბეს, ამ რაიონებში მაჟორიტარებს ქრისტიანო-დემოკრატიული მოძრაობა მოგვიანებით დაასახელებს. თბილისის რვა რაიონში მაჟორიტარობის კანდიდატები ქრისტიანო-დემოკრატიული მოძრაობის ლიდერმა გიორგი თარგამაძემ ვერის ფაღის საკალათბურთო დარბაზ შეყრილობაზე წარადგინა. თავარი პრიორიტეტი მათ შორის ეს არის სამართლიანი ტარიფებისათვის ბრძოლა. ანუ ვისაც სურს, რომ საქართველოში ქართული ენერგეტიკა ქართველი ხალხის სამსახურში ჩადგეს და კაბალური მაღალი კომუნალური გაერთიანებული გადასახადებით არ უწევდეს ცხოვრება, ვისაც სურს, რომ მცირე და საშუალო ბიზნეს და მეწარმეობა ჩვენს ქვეყანაში მიეცეს გასაგანი და ეს პირდაპირ კავშირში არის სწორედ აი ამ მაღალ გადასახადებთან, მან ხარი უნდა დაუჭიროს ქრისტიანო-დემოკრატიულ მოძრაობას. თუ გსურთ, რომ განთავისუფლდეთ ამ ავადსახსენებელი უმძიმესი გადასახადებიდან, თუ გსურთ, რომ ამ ქვეყანაში აღდგეს სამართლიანობა და გქონდეთ ელემენტარულად ცხოვრების ნორმალური საშუალება, ხმა აღარ მისცეთ ნაციონალურ მოძრაობას.